მოგესალმებით, დავასრულე კურსის შექმნა და მინდა მოგაწოდოთ ერთი-ორი სიტყვით ინფორმაცია თუ რისგან შედგება კურსი. კურსში არის სამი მოდული, 13 გაკვეთილი. ეს სამივე მოდული ინფორმაციულად განსხვავდება ერთმანეთისგან, თუმცა განვითარების თვალსაზრისით ყველა ერთმანეთთან დაკავშირებულია. რა არის კურსში მოცემული? თუ შენ ამას ახლა უსმენ, ესე იგი დადგა დრო, რომ გახდე შენი ცხოვრების არქიტექტორი. კურსი სახელით გამოღვიძება. გჭირდება თუ აღარ გინდა ცხოვრება ავტომატურ რეჟიმში, თუ გრძნობ, რომ ცხოვრობ სხვისი კანონებით და სხვისი სცენარებით. თუ გინდა გამოხვიდე მდგომარეობიდან, როდესაც ამბობ, რომ ასეთი ყოფილა ჩემი ბედი. თუ გინდა გაიგო რა გინდა სინამდვილეში. არანაირი მისტიკა, მხოლოდ შენ და შენი არჩევანი, შენ ხარ შენი ბედის შემქმნელი. რა შედეგი გექნება კურსის გავლის შემდეგ? შენ შეწყვეტ სხვისი სცენარებით ცხოვრებას და მიხვდები თუ რა გინდა სინამდვილეში. გაიგებ თუ როგორ მიმართო ენერგია ცნობიერად იქ, სადაც აუცილებელია და არ დახარჯო ის ქაოსზე და შფოთვაზე. მიხვდები, სად გაქვს შეზღუდვები, რწმუნებულებები, შაბლონები, ბლოკები, რომლებიც ხელს გიშლის წინსვლაში. დაიწყებ მოძრაობას იქითკენ, რაც რეალურად შთააგონებს და გავსებს. გაიგებ მიზეზშედეგობრივ კავშირს და როგორ იმოქმედო მათზე შენი მოქმედებით, ფიქრებით, ემოციებით. იპოვი შინაგან ბილიკს და აღარ დაგჭირდება გარეთ ეძებო მტკიცებულება იმისა, რომ ღირებული ხარ. შეწყვეტ შეგრძნებას იმისა, რომ ხარ გარემოებების ტყვე და დაიწყებ ცხოვრება შენი წესებით. მიიღებ პრაქტიკებს, ტექნიკებს, რომლებიც შეგეძლება გამოიყენო ყველგან, ყველა სიტუაციაში, ყოველთვის წლების შემდეგაც. ჩემი მიზანია დავაკავშირო ეზოთერიკის საიდუმლოებები რეალურ ინსტრუმენტებთან, ისე რომ ყველა მსურველმა შეძლოს არა მხოლოდ ოცნება ცვლილებებზე, არამედ ააშენოს ახალი ცხოვრება ნაბიჯ-ნაბიჯ გაცნობიერებიდან მოქმედებამდე. მე ვიცი, რომ ქვეცნობიერს შეუძლია ყველაფერი. ჩემთან ერთად შენ შეიძენ საუკუნეების სიბრძნეს, პრაქტიკებს, მედიტაციებს და ცოდნას იმისა, რომ გახდე ნამდვილი არქიტექტორი საკუთარი რეალობის. გექნება წვდომა მოდულებთან უვადოდ, კურსზე უვადოდ, ჩატი, ჩემი პირადი მხარდაჭერით და კითხვებზე პასუხები. კურსის ფასი გაცილებით ნაკლებია იმაზე, თუ რა ინფორმაციაში მოცემული და რა შრომაა მასში ჩადებული. უბრალოდ მინდა, რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა ის უთქვოს თავისუფლად. ვინც მზად ხართ ამ მოგზაურობისთვის, შეგიძლიათ შემომიერთდეთ.